თელასის მენეჯერის ნიკალ ლომინაზის მკვლელობის ორგანიზებაში ბრალდებული გია გვიჩიანი, რომელსაც სამუდამო პატიმრობა აქვს, მის ჯილი საქმის ზოგიერთ დეტალს ასაჯაროებს. გია გვიჩიანის წერილი მისმა ოჯახმა გაავრცელა, რომელშიც ის წერს, რომ ნოდარ გვიჩიანი, რომელსაც მის საქმეში ჩვენება აქვს მიცემული, კრიმინალია და საკუთარი თავის გადასარჩენად რვაჯერ შეცვალა ჩვენება. გია გვიჩიანი აცხადებს, რომ ასევე არაზუსტია ინფორმაცია, თითქოს ნიკალ ლომინაძე მაკაროვის სისტემის პისტოლეტით არის მოკლული. გვიჩიანი წერს, რომ ნიკალ ლომინაძის თავის ქალაზე არსებული ჭრილობა უფრო მცირე ზომისაა, ვიდრე მაკაროვის ტყვია. ეს კი ნიშნავს, რომ ნიკალ ლომინაძე არ არის მაკაროვის იარაღით მოკლული, რაც მისი თქმით კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ნოდარ გვიჩიანი ჩვენება მოგონილი და აბსურდულია. მე რამდენჯერმე საჯაროდ მოუწოდე ბატონ ნოდარ ლომინაძეს წარედგინა ერთი მტკიცებულება მაინც, რის გამოც მან ირწმუნა ჩემი დამნაშავეობა. პასუხად მივიღე განცხადება, რომ ნოდარ გვიჩიანის ჩვენება არის მისთვის მტკიცებულება. ეს უცნაურია, რადგანაც დაზარალებული ლომინაძეების ოჯახი საერთოდ არ დასწრებია სასამართლოში ნოდარ გვიჩიანის დაკითხვას. ამიტომ ეს საჯაროდ გამოვაქვეყნებ საქმის ზოგიერთ დეტალს. ვინ არის ნოდარ გვიჩიანი? ის იმ დროისთვის 4-ჯერ ნასამართლებით ცნობილი კრიმინალი, თაღლითი და ნარკომო ვაჭრი იყო. საყოველთაო ცნობილია, რომ გვიჩიანმა შეცდომაში შეიყვანა კალაძეების ოჯახი, $200,000 გამოართვა გატაცებული ლევან კალაძის ვითომ და დასაბრუნებლად და შემდეგ ამ თანხის მითვისება აფრასი ძეებს დააბრალა. ნოდარ გვიჩიანის მიერ პოლიციისათვის მიცემულმა ცრუ ინფორმაციამ დიდი როლი ითამაშა აფრასი ძეების ოჯახის ტრაგედიაში. 2005 წლის 10 ნოემბერს დიდი ოდენობით ნარკოტიკების გაყიდვის ფაქტზე დაკავებულმა ნოდარ გვიჩიანმა საპყრობილედან თავის დაღწევის მიზნით შეცდომაში შეიყვანა გამოძიება და საპროცესო გარიგების საფუძველზე ჩემს წინააღმდეგ მისცა ცრუ ჩვენება. შედეგად ადეიშვილის პროკურატურამ ნოდარ გვიჩიანი სრულად გაათავისუფლა სასჯელისაგან, ხოლო მე საჩვენებლად დამაპატიმრა. ჩვენთვის ცნობილია, რომ ფსევდონიმით გათავისუფლებულმა ნოდარ გვიჩიანმა სხვა გვარი და სახელით უკრაინაში კვლავ ჩაიდინა დანაშაული და ამჟამად 20-წლიან სასჯელს იხდის. აი ამ ადამიანის 9-ჯერ შეცვლილი აბსურდული და ურთიერთ გამომრიცხავი ჩვენების საფუძველზე მაქვს სამუდამო პატიმრობა მის ჯილი. თავად მსჯავრდებული გია გვიჩიანი, რომელიც უკვე 8 წელია სასჯელს იხდის, ჩვენთან სატელეფონო საუბარში ამბობს, რომ მისი საქმე შეთხზულია და სასამართლომ ახალი გარემოებები უნდა გაითვალისწინოს. დღეს გამოაქვეყნეთ ჩემი უდანაშაულობის დამამტკიცებელი მასალების ნაწილი. დანარჩენ ნაწილსაც სასამართლომდე გამოაქვეყნებ. უდანაშაულობა და ბუნებრივია, ჩემ ინტერესშია, რომ საქმის მასალები საზოგადოებისათვის საჯარო ნათელი გავხატო. თუ პროკურატურას ან დაზარალებულს თუნდაც ერთი მტკიცებულობა აქვს ჩემს წინააღმდეგ, მაშინ მათაც მოუწოდებს საჯაროდ გამოაქვეყნონ. როგორც კონკრეტული მტკიცებულებები, რადგანაც ზოგადი განცხადებებით ცივისწამებაა და სხვა არაფერი. ბატონო, შეგიძლიათ გითხრათ რა მასალებზე არის საუბარი, რომელიც თქვენს უდანაშაულობას ამტკიცებს, როგორც თქვენს ამბობთ? რომელიც დღეს გამოაქვეყნე? ნოდარ გვიჩიანის ჩვენება, ძალიან სრული აბსურდი. ასეთი აბსურდები ამ საქმეში 40-ზე მეტია. და ასევე ის, რომ ნიკა ჩემიას აქვს უტყუარი ალიბი, ასევე დნმ-ის დასკვნარი უარყოფითი. ხოლ გვიჩიანის წერილში აღწერილი ახალი გარემოებების გარდა ადვოკატი სასამართლოს კიდევ ახალ დეტალებს წარუდგენს. მალხაზ ჯანგირაშვილი ამბობს, რომ ეს დამოუკიდებელი ექსპერტების დასკვნები და ის ახალი გარემოებები იქნება, რომელზეც თვალის დახუჭვა სასამართლოს გაუჭირდება. წარდგენილი იქნება არაერთი ახალი გარემოება და ამ ახალი გარემოებები ჩვენ უდავოდ დავამტკიცებთ და საზოგადოებისათვის ეს იქნება თვალნათელი სრულად, რომ ნოდარ გვიჩიანის ჩვენებები ყველა ასპექტში არის სრუ, ყალბი და შეთითხმილი და მათი სამწუხაროდ ამ აბსურდული ჩვენებების საფუძველზე ორი ადამიანი იმყოფება დღესდღეობით 8 წლის განმავლობაში უკვე უკანონო პატიმრობაში. ჯავრდებულის ძმა ლევან გვიჩიანი ამბობს, რომ წინა ხელისუფლების პოლიტიკური დაკვეთის გამო ორი ადამიანი საჯელს უსამართლოდ იხდის. ის გია გვიჩიანის დაკავება სანდო გირგვლიანის მკვლელობის გადაფარვის მიზანს უკავშირებს. მისი თქმით, ახალი მტკიცებულებები ბრალდებულების უდანაშაულობას დაადასტურებს. ზემეტია უკანონო პატიმრობაში იმყოფება ჩემი ძმა და ეხლა საქმის გადახედვის შედეგად იმედი გვაქვს, რომ ობიექტური განაჩენი დადგება. ეს ხო პოლიტიკური განაჩენი სანდრო გირგვლიანის მკვლელობის გადაფარვის გამო ორდღიანი პიარისთვის გაწირეს გია გვიჩიანია. თელასის მენეჯერი ნიკა ლომინაძე 2002 წელს ბახტრიონზე მდებარე საკუთარ საცხოვრებელ სახლში მოკლეს.
კლუბაში დამნაშავედ გია გვიჩიანის ნეს, რომელიც თელაში ექსპერტად მუშაობდა, ის მკვლელობის ორგანიზატორად დასახელდა. მასთან ერთად დააკავეს კიდევ 4 ადამიანი, მათ შორის ნოდარ გვიჩიანი, რომელსაც ჩადენილი ჰქონდა განსაკუთრებით მძიმე სხვა დანაშაულები. თუმცა გამოძიებასთან თანამშრომლობის გამო მას საპროცესო შეთანხმება გაუფორმდა და სრულიად გათავისუფლდა სასჯელისგან. გიორგი გვიჩიანის გარდა დანაშაული არ აღიარა მკვლელობის შემსრულებლის ბრალდებით გასამართლებულმა ნიკა ჩემიემაც, რომელსაც ასევე უვადო პატიმრობა აქვს მისჯილი.